კონსტიტუციის 52 მუხლს მიაჩნია, რომ საქართველოს მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესების შესახებ კანონში შემოთავაზებული ცვლილებებით არსებობს საფრთხე, რომ მთავრობის პასუხისმგებლობის ხარისხი დაიწევს, რაც საბოლოო ჯამში საზოგადოების წინაშე მის ანგარიშვალდებულებას დააქვეითებს. Მთავრობის საქმიანობის წესი განისაზღვრება კანონმდებლობით. ადრე მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, მთავრობის სხდომა იყო უფლებამოსილი, თუმცა ესწრებოდა 9 მინისტრი მაინც, ხოლო გადაწყვეტილების მიღების პროცესში აუცილებელი იყო 6 მინისტრის დასწრება. კონსტიტუციის 52 მუხლს მიაჩნია, რომ ამ ცვლილებით მთავრობამ იხნის გარკვეულწილად პასუხისმგებლობას და იმსუბუქებს პასუხისმგებლობას, რაც საბოლოო ჯამში აისახება იმაზე, რომ მათი ანგარიშვალდებულება პარლამენტის საკანონმდებლო ორგანოსა და საზოგადოების წინაშე დაქვეითდება და ეს აისახება მათ საბოლოო საქმიანობაზე.